საღამოშიდობისაც მადლობთ, რომ გვიყურებთ. როგორც მოსაოდნელი იყო, ლაფანყური სპეცოპერაცია ძირითადი ფაზის, როგორც ამის შინაგან საქმეთა სამინისტროში უწოდებენ, დასრულების შემდეგაც უფრო მეტ კითხვას წარმოქმნის, ვიდრე ოფიციალურ ინფორმაციაში პასუხი მოიძებნება. პოლიციის ხელმძღვანელობის მტკიცების მიუხედავად, ოპერაციის დროს ლიკვიდირებულთა შორის საქართველოს მოქალაქეებიც აღმოჩნდნენ. დღემდე გაურკვეველია, რა მიმართულებით მოძრაობდა დივერსანტთა ჯგუფი. ოფიციალური ინფორმაციით, შეარაღებული ჯგუფი საქართველოს ტერიტორიაზე რუსეთიდან შემოვიდა. მეორე ვერსიით კი პირიქით, ჯგუფი რუსეთში გადასვლას ცდილობდა. არსებობს ინფორმაცია, რომ შეარაღებული ჯგუფის წევრები ლოპოტას ხეობაში ოპერაციამდე რამდენიმე კვირით ადრე გამოჩნდნენ. ამას ძირითადად ადასტურებს ბანეკის ტერიტორიაზე აღმოჩენილი ქართული წარმოების პროდუქტიც. ნაკლებად სავარაუდოა, ბოევიკებს ბარამბუს შოკოლადი მახაჩკალაში ეყიდათ. ეჭვს იწვევს ოპერაციის მასშტაბი და შედეგების. გავრცელებული ინფორმაციიდან გამომდინარე, მოლაპარაკების მცდელობა პრაქტიკულად არ ყოფილა. სრული უპირატესობის მიუხედავად კი ქართულმა სპეცსამსახურებმა ვერ შეძლეს ცოცხლად შეეყრო ჯგუფის ვერცერთი წევრი. გაუგებარია იმ 6 ადამიანის ბედიც, რომლებიც თითქოს ალყაში იყვნენ მოქცეულნი. ყველა ეს და კიდევ ბევრი სხვა საეჭვო გარემოება ათასგვარი ხშირად ურთიერთ გამომრიცხავი ვერსიის მიზეზი გახდა. საკუთარ კითხვებისა და ვერსიის შესახებ მატრიცაში ირაკლის ესიაშვილი. სამშვიდობის ერეკლი, მადლობა მოსვლისთვის. მოგესალმებით. მარტო ჩვენთვის არის ეს ფუნდოვანი ადამიანებისთვის, ვინც ვერ ყვებით თქვა სპეცოპერაციების თეორიებში, თუ თქვენთვისაც ადამიანებისთვის, რომელსაც მეტი გამოცდილება და მეტი ცოდნა გაქვთ ამ საკითხთან დაკავშირებით. პირველ რიგში ნებამომეცით წუხარება შეუერთდე გარდაცვალებულთა გამო. მართლაც ტრაგედია, როდესაც იღუპებიან ჩვენი ჯარისკაცები, ასევე მიუღებელია, როდესაც ადამიანის სიცოცხლე ქვეყანაში არ ფასობს და იღუპებიან მათ შორის ჩვენი მოქალაქეები. იცით, რომ ინფორმაცია არასაკმარისია და მართლაც თქვენ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი კითხვა ჩამოთავსეთ. ეს ყველაფერი ზედაპირზეა, ყველა შეუძლია ეს დაინახოს. არის თუ არა უფრო ქვედა დინებები, ესე ვთქვი. რამდენასაც არ არის საკმარისი ინფორმაცია, ჩვენ გვიწევს ვიმართ შეელოთ, რამდენასაც ვერ ვენდობით ხელისუფლებას, იმდენად რამდენასაც კიდევ ერთხელ მეორებ, ხელისუფლებამ რამდენჯერმე დაფარა ინფორმაცია, რაც ძალიან მოკლე დროში გამოაშკარავდა და ხელისუფლება იძულებული იყო შემდგომ, ასე ვთქვი, პირველად რეალურ მოვლენებს დაბრუნებოდა, მაგრამ ხედველობაში მაქვს ის ფაქტი, რომ ორი დღის წინ, ერთი დღის წინ მათ განაცხადეს, რომ საქართველოს მოქალაქე გარდაცვალებულთა შორის არ არის. მაშინ, როდესაც იმავე დღეს ისინი აწარმოებდნენ მოლაპარაკებას გარდაცვალებულთა ოჯახებთან, რომ არ გაეხმაურებინათ ეს ფაქტი, დღეს უკვე ეს დაადასტურეს და ღიად განაცხადეს. მე მაინც ფიქრობ, რომ ჩვენ მთავარი კითხვები უნდა დაუსვათ ხელისუფლებას და სწორედ ამის შემდგომ შეიძლება პოლიტიკური შეფასება. დავიწყოთ. მთავარი კითხვა, რაც საერთო ჯამში, რამაც საერთო ჯამში შეიძლება მოგცეს საერთო სურათი და გავიდეთ ძირითად მიზეზებზე და რეალობაზე, სინამდვილეზე, გახლავთ ის, რომ გამოიყენა თუ არა ხელისუფლებამ ყველა საჭირო გზა იმისათვის, რომ თავიდან აეცილებინა სისხლის ზღვა. ეს არის მთავარი იმდენად, რამდენადაც როგორც მოვლენათა განვითარება გვიჩვენებს, მათ შორის ფაქტები, მათ შორის იმასა დაკავშირებით რეალურად ეს ხუთი ადამიანი იყო თუ არა მძევალი, მოხდა თუ არა ჩანაცვლება, თუ უბრალოდ მოლაპარაკება გაიმართა. ამ შემთხვევაში იყო თუ არა ხელისუფლების სურვილი, რომ სისხლის ზღვა არ შემდგარიყო და სპეცოპერაცია ჩატარებულიყო მათი გაუნებელყოფისათვის და არა ლიკვიდაციისთვის. ეხლა რა თქმა უნდა, მართლაც რამდენიმე კვირით ადრე გამოჩნდნენ ხეობაში, როგორც ვთქვათ, მოსახლეობა ამბობს, რომ ხედავდნენ, ხო, ეს წვერებიან შეერაღებულ ადამიანებს, რომლებიც ძალიან თავისუფლად გადაადგილდებოდნენ, ხო, ამას ადასტურებს ის შოკოლადის ქაღალდები, რომლებიც ბანაკის ადგილზე ანაპოლისენ რაღაცას ყიდულობდნენ ადგილობრივ მაღაზიებში. ანუ მათი განწყობა ესეთი არისო თითქოს სისხლის მღვრელ ოპერაციას ისინი ალბათ საქართველოს ტერიტორიაზე არაპირებდნენ, თუ ძნელია ამის თქო. ზოგადად, როდესაც თავიდანვე ხელისუფლებამ დაიწყო დივერსიულ ჯგუფზე, დივერსიული ჯგუფის შემოსვლის მიზანი არის სახელმწიფოს გარკული ზიანი მიაყენოს. მათ შორის შეიძლება სურვილი ქონდეს, რომ ამ ქვეყნის მოქალაქეების სიცოცხლე მოსპოს. მათ ამის განზრახვა როგორ ჩანს არ ქონდათ, მათ შორის მძევლებთან მათი დამოკიდებულება, ეს მძევლებსაც აქ პირობითად ხმარობს. პირობითი სიტყვა არის გასაგები. ისინი აცხადებდნენ, რომ აბსოლუტურად ნორმალურად ეპყრობოდნენ, გარკვეული საკვებსაც აძლევდნენ, ჩასასმასაც აძლევდნენ და მათი სურვილი იყო, რომ დრო მოეგოთ, ეს ფაქტი არ გახმაურებულიყო, მისულიყვნენ ისინი გარკვეულ საზღვრამდე და შემდგომ ახალგაზრდებს გამოუშვებდნენ. აქვე ძალიან საინტერესო ფაქტი არის, გუშინ ხიზანეიშვილის მინისტრის მოადგილის ინტერვიუ გამოქვეყნდა, თუ როგორ დაიწყო სპეცოპერაცია. მანამდე ბატონი გიგა ბოკერია მიმტკიცებდა, რომ
მოხდა მძევლების ჩანაცვლება, ჯერ თავიდან გვეუბნებოდნენ სამი ჯგუფი იყო და აბსოლუტურად არასწორი შეფასება სამი ჯგუფის მძევლად აყვანა, იმიტომ რომ სამი ჯგუფი ნიშნავს სამი განსხვავებული განცალკევებული ჯგუფი არის მძევლად აყვანელი და მაშინ უკვე მე პირადად გამიჩნდა შეკითხვა რომ მართლაც ხომ არ გვაქვს ისეთ ჯგუფებთან საუბარი რომლებიც იმიტომ ის ხეობა იმენად ვიწრო არის რომ არ არსებობს იქ ადამიანმა გაიაროს და მოსახლეობამ ვერ შეამჩნიოს ან ვერ ამოიცნოს თუ ის ადგილობრივი მკვიდრი არის უკვე სოფელმა იცის ვიღაცა შევიდა და არ დაბრუნებულა ანუ როგორ მოხდა ჩანაცვლება ეს იყო რაიმე ულტიმატუმის შედეგად მოხდა ეს ჩანაცვლება თუ ეს იყო ჩოულებრივი ნაცნობი დიალოგი შეიარაღებულ ჯგუფებსა და მესაზღვრეს ან ოფიცერს შორის და მოხდა უბრალოდ საერთო გზის გამოძებნა. აქვს თავარი და საინტერესო მომენტი რაც არის, მე თავიდანვე დავსვიკითხვა. ხელისუფლებას ჰქონდა თუ არა სურვილი რომ ეს ინციდენტი სისხლის ზღვის გარეშე ასე თქვა დაესრულებინა. როდესაც ბატონი ხიზანეშვილი აცხადებს რომ ერთი ოფიცერი რომელიც აწარმოებდა მოლაპარაკებას, რომელმაც შესთავაზა მათ იარაღის დაყრა, რასაც მან მიიღო უარი, ეს ოფიცერი აცხადებს რომ მე ახლა დაუბრუნდები, გავალ ისეთ ტერიტორიაზე, საიდანაც მობილური კავშირი შესაძლებელია, დაუკავშირდები ხელმძღვანელობას და მივიღებ შემდგომ ინსტრუქციებს. მასთან აყოლებენ ორ შეიარაღებულ პირს და ის გადის ერთ-ერთ ადგილას, მიყვება ეს ორი შეიარაღებული პირი, რომელიც არის წინასწარ მომზადებული ჩასაფრების პოზიცია. და სადაც ხდება ერთი მებრძოლის ლიკვიდირება, მეორემ ახერხებს გაქცევას. ანუ ხელისუფლებას წინასწარ სავარაუდოდ ჰქონდა განზრახული ამ პირველი უარი, შემდეგ ეგრევე მოხდა ლიკვიდაცია. ანუ მთავარი კითხვა რომ ჩვენი ინტერესი რა იყო? ანუ სახელმწიფო, როდესაც დგავს ასეთ დამბის, ასეთ სპეციფიურ ჯგუფთან, რომელიც დაკავშირებულია ან შეიძლება იყოს დაკავშირებული ტერორისტთან, გარკვეულ ისეთ ფუნდამენტალისტებთან, რომლებიც შეიძლება ვერ შეაჩეროს ვერც კანონმა და ვერც სხვა წესრიგმა, მათთან მოპყრობა, მით უმეტეს ის ჩრდილოეთ კავკასიას უკავშირდება, მით უმეტეს ის რუსეთს უკავშირდება, ამას შეიძლება გამოიწვიოს უკუ რეაქციები. ამიტომ სახელმწიფომ, ხელისუფლებამ წინასწარ უნდა გათვალოს ის რისკები, საფრთხეები, რაც შეიძლება წარმოიქმნას იმ შემთხვევაში, თუ სიტუაცია გართულდება. ჩვენი სახელმწიფოს ინტერესი, ჩემი აზრით, იყო ის, რომ ინციდენტი უსისხლოდ დამთავრებულიყო, ეს ერთი. რითაც ჩვენ შეგვეძლო იმის დამტკიცება, რომ ჩვენ ამ შემთხვევაში არა ვართ აგრესიული პოლიტიკის მატარებელი და მესმის, რომ შეიძლება იქ რეალურად საქმე ქონოდა მძევლების აყვანასთან, მაგრამ ეს თავიდანვე ირიცხება, იმდინარეობს მოლაპარაკება. ამიტომ ხელისუფლებას უნდა გაეთვალა ის რისკი, რომ თუ ისინი მიდიოდნენ ამ მებრძოლების განადგურებაზე, მაშინ ამას აუცილებლად მოყვებოდა საპასუხო რეაქცია, ან შეიძლება მოყოლოდა. ეს ერთი. მეორე, სანამ ასეთ ოპერაციას დაგეგმავ, ცხადია, შენ უნდა გათვალო არამხოლოდ ის რისკი, რაც ამას შეიძლება მოყოს, არამედ საკუთარი დანაკარგიც. მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ეს ოპერაცია იყო აბსოლუტურად არაეფექტური. იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლებამ ამხელა ძალა გამოიყენა საკუთარი, იქ რამდენიმე ათასი სამხედრო მოსამსახურე შეიყვანეს. დიდი ოპერაცია. ფრიანტ მობილიზებული იყო ვერტფრენები, საჰაერო ძალები. როდესაც შენ გადამეტებულ ძალას იყენებ, შეიძლება გაამართლო მხოლოდ იმ შემთხვევაში, იმიტომ ყველაფერი რესურსებთან არის დაკავშირებული. შეიძლება გაამართლო იმ თვალსაზრისით, რომ შენ ეს ძალა გჭირდება იმისათვის, რომ მაქსიმალურად თავიდან აერიდო დანაკარგი შენი მხრიდან. ანუ მოწინააღმდეგე მოაქციო ალყაში, აიძულო მოექცეს ისეთ ჩიხში, საიდანაც მას ფაქტობრივად გამოსავალი არ ექნება, ის ან უნდა დაგნებდეს, ან უკიდურეს შემთხვევაში შენ უნდა გამოიყენო ძალა. აქ მეორე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. როდესაც ბატონი ხიზანეიშვილი აცხადებს, რომ ამ ოფიცერმა გაიყვანა ეს მებრძოლები ისეთ ადგილას, სადაც უკვე წინასწარ მომზადებული იყო ჩასაფრება, მოხდა თუ არა მათი გაფრთხილება დანებების შესახებ? სავარაუდოდ არა, იმდენად რამდენად თუ ეს ოფიცერი მათთან იმყოფებოდა, იყო მაღალი რისკი იმისა, რომ გაფრთხილების შემთხვევაში ის რეალურად მძევლად აეყვანათ. ამიტომ საერთო ჯამში მივდივართ იმამდე, რომ ხელისუფლებამ სავარაუდოდ თავიდანვე განიზრახა ამ ჯგუფის ლიკვიდაცია. ეხა აქ უკვე ჩდება კითხვა, რატომ ლიკვიდაცია? რატომ? როდესაც იყო შეყვანილი, თუ არ ვშდები, დაახლოებით 2500 ჯარისკაცი, იყო ჩართული ავიაცია, ნუ ვერტფრენების დონეზე, თვითონები არ დაფრინავდნენ კიდე კარგი, ხო? ანუ ხეობა არ არის ისეთი დიდი, რომ ძალიან პატარა ხეობა, ვერ შეძლო მთლიანად და რა თქმა უნდა, შეიძლება აიძულო ეს ხალხი. ხა რამდენი იარაღი შეიძლება ქონდეს ადამიანს, რომელიც ფეხით გადაადგილდება ხეობაში? საბოლოო ჯამში, ნუ
ara proporsiyonlat sota vidre kartuş. Minimum çün samhedro zalips an I'm spets zalips unda eçönebinat mozina ambigis twist rom isini iaraxsanu ces sargaxsniden ritats აიძულებდნენ თქვა უკიდურეს შემთხვევაში რომ პირველი ცეცხლი გახსნილიყო მათი მხრიდან მაგრამ ეს თავიდანვე გამოირიცხა ანუ მოლაპარაკება ფაქტობრივად არ გამართულა იმდენად რამდენადაც ოფიცერი რომელიც აწარმოებდა მოლაპარაკებას პირველად მოლაპარაკებას ის არ დაკავშირებია ხელმძღვანელობას მაშინ ცეცხლის გახსნა თუნდაც ის ორი ადამიანი რომ მე ვეყნომი ამ შემთხვევაში ნეგან საქმეში მოადგენს თუნდაც ის ორი ადამიანი რო აეყვანათ რომელიც აი ოფიცერს გამოყვნენ თუ მაინც მიღებული არის გადაწყვეტილება რომ პრინციპში არანაირ მოლაპარაკებას არ ხო ეს გადაწყვეტილება არის რადგან მოკლეს ხო აიყვანათ ის ორი ადამიანი და იმ დანარჩენებთან მე მოეგوارებინათ ხო ანუ კონტრმძიმულობას კი არ მომწონს ეს ეხლა ტექნიკურად ადგილზე როგორ იყო შესაძლებელი მაგრამ კიდევ ერთხელ მეორებ ჩვენ ვსვავთ კითხვას რატომ იყო ხელისუფლებამ ასეთი გადაწყვეტილება და უკვე გავდივართ ძირითად საკითხთან კი ბატონო სურდა თუ არა ხელისუფლებას დაემალა ინფორმაცია მათი იქ აღმოჩენის შესახებ, ანუ როგორ მოხდნენ ისინი? როგორ მოხდნენ ისინი? ვინ იყო ამ ჯგუფში? რა მიზნით იყვნენ ჩამოსული? რა მიმართულება ჰქონდათ? ამ კითხებზე პასუხის გაცემა ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ ხოლმე ცოცხალი ადამიანებისგან და არა გარდაცვლილებისგან. ამიტომ ეს კითხვა არის ყველაზე მწვავე და ყველაზე ღიად რჩება, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მეორე ამ სპეცოპერაციას შეეწირა სამი ქართველი სამხედრო მოსამსახურის სიცოცხლე მართლაც ვაშკაცი და ადამიანები თავს ვიხრით მათ წინაშე მაგრამ ამასთანავე იმ ჯგუფში იყვნენ ჩვენი მოქალაქეები და იყვნენ სხვა ქვეყნის მოქალაქეებიც ასე მარტივად სიცოცხლის მიმართ მოპყრობა დაუშვებელია ნებისმიერ სახელმწიფოში და თქვენ თუ დააკვირდებით თქვა იგივე ამერიკული იდეოლოგია, როდესაც თქვა ფილმებით ხდება ამის დემონსტრება, თავარი ამოცანა სამართლდამცავი ორგანოების აქვს, რომ ტერორისტები ან სხვა ასე თქვა ის პირები, ვინც მძევლად აიყვანეს, მათ სიცოცხლე შეუნარჩუნონ და პასუხი აგონ სასამართლოს წინაშე. გარდა ამისა, მე თქვენი ყურადღება მინდა გავამახვილო თვითონ სპეცოპერაციის ხარისხზე და ჩვენი უსაფრთხოების სექტორის მდგომარეობაზე. ჩვენი ხელისუფლება მათ შორის ბატონი ბაქრაძე აცხადებდა რომ ჩვენ დღეს ისე როგორც არაზროს დაცული გვაქვს საზღვრები და ეს იყო წარმატებული ოპერაცია მართლაც სირცხვილია რომ ასე ხდება აი ამ ოპერაციის შეფასება ვინაიდან რეალურად 17 ახალგაზრდა აი შეიძლება ყმაწვილი შეიარაღებული პირების მიმართ ჩვენ ფაქტობრივად გამოვიყენეთ 2500-3000 კაცამდე სამხედრო ძალები არმია გამოვიყენეთ შეიძლება ეს ოპერაცია მიმდინარეობდა და ეხლაც მიმდინარეობს ფაქტობრივად და არ დასრულებულა და მე ვსვავ კითხვას მოწინააღმდეგემ რომელსაც შეიძლება მართლაც ბოროტინ განზრახვა ქონდეს ჩვენი ქვეყნის მიმართ და 4-5 მიმართულებით რომ 17 კაციანი ჯგუფები შემოიყვანოს რა შვებით მე ყველა მიმართულებით მთელი არმია უნდა გადავისროლოთ და 3-4 და 5 დღე და ერთი კვირა უნდა ვაწარმოოთ ეს ოპერაცია ეს არის ჩვენი ეფექტური ოპერაცია და ეს არის ჩვენი დაცული საზღვრები ამიტომ თავარი რასთან ჩვენ მივდივართ არის ერთი ის რომ აბსოლუტურად არასწორი გადაწყვეტილება იქნება პოლიტიკური დონეზე მიღებული და ამას რა მიზეზი ქონდა ამას უახლოეს მომავალში ალბათ გავიგებთ იმიტომ რომ გავიგებთ კი მე დარწმუნებული ვარ რომ სიმართლე ძალიან მალე გაირკვევა ნებისმიერ შემთხვევაში იქნება გამოჩნდებიან ის ადამიანები რომლებიც ამ ფაქტთან დაკავშირებით უფრო დეტალურ ინფორმაციას საზოგადოებას გააცნობენ ვინაიდან ეს ის ინციდენტია როდესაც დაიღუპნენ ჩვენი სამხედრო მოსამსახურეები ჩვენი მოქალაქეები გარკვეულ ჯგუფებში ამან სერიოზული გაღიზიანება გამოიწვია და ეს ბუნებრივიც არის და რა თქმა უნდა საზოგადოებას განსაკუთრებით მთიელ ხალხს ქისტებს სურთ რომ გაარკვიონ რამდენად სამართლიანად მოხდა მათ მიმართ რამდენად რეალურია ირაკლი საფრთხე ვთქვათ რაღაც შურისძიების ჩვენ ვიცით რომ როგორც წესი ვთქვათ ის ხალხს ესე მარტივად არ უყურს პატიება თავისი ოჯახის წევრების სიკვდილს. რა თქმა უნდა, ეს შეშფოთება მთლიანად ეს შეშფოთება ეხება მთელს ჩვენ საზოგადოებას, ჩვენ ქვეყანას. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როდესაც მიიღება გარკვეული გადაწყვეტილებები კრიზისის დროს, ხელისუფლებამ თავიდანვე უნდა გათვალოს ის რისკები, რაც შეიძლება წარმოიქმნას მათი ქმედებიდან გამომდინარე. ამიტომ მე, როდესაც ლაფანყურში ვიმყოფებოდი და სპეცოპერაცია ჯერ კიდევ არ იყო აქტიურ ფაზაში შესული, მაშინ მე ვცდილობდი
საზოგადოებისთვის ყურადღება გამიმახვილებინა იმაზე, რომ სასურველია, რომ იარაღი დაყარონ, ჩაბარდნენ და ეს ინციდენტი ამოიწუროს სისხლის ზღვის გარეშე. Ამით მოგებული დარჩება სახელმწიფო, ამით გადავარჩენ სიცოცხლეს და ამ გზით გავიგებთ იმ რეალურ მიზეზებს და ინფორმაციას, თუ როგორ და რანაირად მოხდა ეს ჯგუფი. სხვა შემთხვევაში ძალისმიერი მეთოდის გამოყენება საერთოდ უკიდურესი ფორმა. Tu adamın stavit ki, o kolazı marti ve gamosavaleri tavi moyicera. Ay amgzit stavi de xeyli supleba. Rodisiz amgzit mi diyor? Sadece çetebe ki itkabi mi? Tu metes rodisiz spetsal operasyam çavarda faktör bıvat, vak seriozuli dana kargi. Operasyi ardas rule bula, anu sabtre bi real durat çeba. Çün resmi bir et. Çünkü tanım okula kaybı, gazet sürülüp, bu samas riske bir gazetliyle misal olarak tam şuuri ediyoruz. E şuuri diye bayi sahip ve sahip mutip oze, okula kaybı zetu, çok süpürme bazı, ama gadam çıkartın işin ol bağıra. Ara, ustavistav. Tavistavat çıkardıyor ve sahip mutip oze ziyan ebs. Amit o mari sahobar imazerom sahip mutip o interese bir den gam dinane, çok süpürme bazı, amşem tuhaj arum mukmedeyi adam asukiz gelubas sorut masak isre. Zalen dedim alı bayrakli. İmediyarım artık zorluk kendinet. Pasukhebi gamochteba. Realurat es istoriya ekha kheli. Chven ampaks unda daubrundet. Ya kheli suplebis shepasebit ikis gamozibuli. Ispakti ar sheizleba. Isda saubrobt imaze rom davelodot sabolo detalebs da informatsias kheli suplebis khridan amas me fikreba azri ak moqlebuli. Vinaidan chven kheli suplebisgan romelmats uke ramdenjereme mogatqo ambaktan dakavshidebit. Pirveli ro gitkharo daikargnen akhalgazdebi da vipovet nasomebs aeriat gza. Iseigi უკვე ხდებოდა ინფორმაციის გაყალბება და გადაფარვა. მეორე რომ ძეულების თემა მათ წინა პლანზე წამოწიეს, რომ ძეულებს შენ უსორდებით და ხდება მათი ლიკვიდაცია, მაშინ როდესაც ძეულებთან როგორც პირობითად ამ ტიპის ხასიათის მოცემულობა არ ქონდა და მესამე ცეცხლი იხსნება ყოველგვარი ასე ვთქვათ მოლაპარაკებების გარეშე. ყოველგვარი მეათ რამდენადაც ის მეკავშირე ოფიცერი იყო ფაქტობრივად ანკესი იქ და არ არის რეალურად შუამავალი. მას კავშირი არ ქონია პოლიტიკურ ხელმძღვანელობასთან. ანუ უბრალოდ გამოიყვანა ორი ადამიანი, რომლებიც ხუცეს. სიმართლე მე ვფიქრობ ძალიან მალე გაირკვევა და რაც თავარია ამ შემთხვევაში მე მოუწოდებ ყველა მხარეს ვინც ფიქრობ შურის ძიებაზე ან პასუხისგებლობის თავიდან აცილებაზე, რომ ჩვენი საზოგადოების ინტერესია, რომ გაირკვეს სიმართლე და მახსენდება ვებხიდან მოყმის მოთხრობა, სადაც ჩვენ ამ შემთხვევაში დავტირით ერთსაც და მეორეს, იმიტომ რომ არანაირი სურვილი არ აქვს და არანაირი აუცილებლობა არ არის იმისა, რომ სისხლი დაიღვაროს, მით უმეტეს როდესაც მათ შორის ჩვენი ხელისუფლება აცხადებს, რომ თბილისი საქართველოს იყოს კავკასიელ ხალხთა გამოერთიანებელი. ჩვენ ასე ვერ გავერთიანდებით. მიუხედავად იმისა, რა ზრახვით როგორ არის ჩამოსული, ჩვენ სწორი გზა უნდა მოუძებნოთ. კითხვა აქ პირველად არიან ეს დაჯგუფებები, თუ მათ ეს გზა გაჭრილი აქვთ. ამაზეც პასუხია გასაცემი. ვინაიდან თუ კი ჩვენ ასეთ თქმედებებში თანამონაწილეობთ, მაშინ შესაბამისი პასუხისგებლობაც უნდა ავიღოთ. ამიტომ ჯობია, რომ შეირჩეს ის გზა, რომელიც არ იქნება ვინმეს წინააღმდეგ, არამედ იქნება ვინმეს გამაერთიანება. ძალიან დიდი მადლობა. ირაკლი სასიაშვილი იყო ჩვენი სტუმარი გადაცემის შემდეგ ნაწილში. იური მეჩითოვი, ბატონ იური თავისთავად საინტერესო რესპონდენტი და კიდევ უფრო ცნობილი ფოტოხელოვანია, თუმცა ამჯერად მაყურებლის წინაშე დამწყები პოლიტიკოსის ამპლუაში წარმოგება. იური მეჩითოვი ქართული ოცნების საარჩევნო სიის 55 ნომერია. რეკლამის შემდეგ. Დღეს არჩევნებში მონაწილე სუბიექტების საარჩევნო სიები გახდა ცნობილი. სიებმა გარკვეული მოულოდნელობა მოიტანა და ერთ-ერთი ასეთი ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ქართული ოცნების სიაში 55 ნომრად ცნობილი ფოტოხელოვანი იური მეჩითოვი ყოფნა გახდა. იური მეჩითოვი დღეს ჩვენი სტუმარია. დიდი მადლობა მოგზანებისთვის. 55 ძალიან ისეთი სიმბოლური ნომერია ეს. რა ვიცი, ორი ხუთიანი რა. ორი ხუთიანი. წეგან მიპროტესტებდი, თუ არა ვარ დამწყები პოლიტიკოსი და გეთანხმებით, არა ხარ დამწყები პოლიტიკოსი, მაგრამ ესე ოფიციალურად ჩართვას თქვენგან მაინც რატომღაც არ ველოდი. პირადად მე რატომ გადაწყვიტეთ რა ესე? Ну, რადგან იცით რა ხდება, როცა ისეთი გადამწყვეტი წამია, ჟამია,
ქვეყნის არსებობის ეს იგი პერიოდში მე რაღაცნაირად ჩავთვალე ჩემი თავი ვალდებული, იმიტომ რომ თან იყო შეთავაზებები რა თქმა უნდა სხვადასხვა ვარიანტით, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ეს ამ საქმეში არ ამგონი რომ აი ხა იმ პოლიტიკოსებიდან რომ საკუთარ თავს პოლიტიკოსებად თვლიან, თვლიან ახლა ისინი არ რომ კემბრიჯ დამთავრებული ან ოქსფორდ დამთავრებული არავინ არ არის და მე მგონი პოლიტიკოსად არავინ არ დაბადებულა. ჯერთი და ეგ საქმიანობა არის ესეთი საქმიანობა, ხა ჩვენ უკვირდებოდი ჩვენი პარლამენტის მუშაობას და ზოგჯერ მუშტიკრივი იყო მანდ, აი მუშტიკრივი ნამდვილად არ შემიძლია, აღიარებ და არ გამოდგები. ზოგიერთი ფუნქციის შესაძლებლობა, მაგრამ ანალიზის უნარი მაქვს, გადაწყვეტის უნარი, ყველაფერი რაღაც თვისებები გამაჩნია მე მგონი, იმიტომ რომ რაღაც მიმუშავე, რაღაც მიახლოებული პოლიტიკასთან, ხო, ბონდის პოლიტიკა. სოდა ეს უცნაური საქმე. არ გიშინიათ, აი გახდებით პოლიტიკოსი და მე რითმე რა კარგი კაცი იყო, რა კარგი ფოტოგრაფი იყო. ერთი მეორეს მგონი არ უშლის, რატომღაც არ ამ ფოტოაპარატს კედელზე არ კიდებ. ჯერ ეს სპორტული. არ კიდებ და მე მგონი რაღაც ბევრი დრო აქვს ამ როცა უყურებ ამ ჩვენ რავის არ ამგონი ხა როგორი პარლამენტი იქნება, მე რე არ ვიცი, მაგრამ ეხლა პარლამენტს რო უყურებ, სულ არ ხედავ რომ ძალიან ოფში წურებიან და რაღაცნაირად დრო არ აქვს კარტოფისთვის და რა სხვა საქმეებს ვერ ხედავ ამას მე. არ ვიცი, მე მგონი რაღაც პერიოდი, როცა საჭიროა რაღაც საქმის კეთება, მე სხვარე მუდმივად ხო არსებობს, რაღაც პერიოდია, როცა შენ შეიძლება შენი ენერგია თუ არ გამოდგები და ნუ ამისთვის ათასი საშუალებაა, მე თვითონაც ვიტყვი რომ ისეთ რა ყოფილა ჩემი საქმე და ასე შემდეგ ან ვიღაცა იტყვის და მეც სანამ ბოლომდე გაპოლიტიკოსდები და ესე კითხვები არა ეს სიტუაცია არიდებთ ხოლმე. როგორ ხდება ეს შეთავაზება? ეს ერთ დღეს დაგირეკეს და გითხეს რომ ბატონო გვინდა რომ სიაში იყოს. დამადეს შუბზე ეს. როგორ ხდება? რა იცით როგორ ხდება? ჯერ მე პოლიტიკურად აქტიური ყოველთვის ვიყავი, მე მახსოვს ის როცა ხდებოდა ეს ყველაფერი ჩვენი მოძრაობები, ყველაფერი არაზოს არ ვიყავი გარეთ და განზე და რაღაც მართად ერთადერთი პარტიაში არსად არ ყოფილიყარ და არც ახლა ვაპირებ, გონი უპარტიო ვარ მანდაც და გონი კი არა ვარ, იმიტომ მე მიმაჩნია რომ პარტიის მომენტი ზღუდავს მე როგორც პიროვნებაში და მანდ რაღაც ტრენდი არსებობს, რაღაც იმაშულა ჩაჯდე კალაპოჩი და მე მინდა ყოველთვის შევინარჩუნო შემი დამოუკიდებელი აზრი და ყოველთვის ვთქვა ის, რაც შეიძლება ვიღაცას ერესიამოს და შეიძლება იყო თეთრი ყვავი ამ პარლამენტში რატომღაც, იმიტომ გონია რომ მე გამოვალ და რაღაცას ვიტყვი, რაც არ იქნება ზოგადად მთელი მიმართულება. შეიძლება რაღაცაში გამოვდგე, უბრალოდ აი ამ მომენტისთვის უფრო გამოსადეგი ვიქნები, ვიდრე ერთად მივაწვეთ ყველაფერს და რავი ნახოთ. კითხეთ წინასაარჩევნო პროგრამა მთლიანად. წინასაარჩევნო პროგრამა ქართულოსებას საუბრობს. არა, მე ზოგიერთი ტოპიკები ვიცი, რაზე იყო სამუშაობა და ყველაფერი ხა მთლიანად ეხლა უკვე დადებულია და ეხლა ვერ მოახერხე ჯერ, მაგრამ ვიცი რა. და არის რამე, რასაც უკვე არ ეთანხმებით, აი ამ თეთრი ყვავით ვიქნებიო და რატო მოგიწევთ? არის რაღაცა. უკვე არის რაღაცა. არის რაღაცები, ეს ერთ მიმაჩნია რომ ზოგი რამე ზოგი ლითქმის იმისთვის რომ საჭიროა და ასე შემდეგ და არ მიდა ხა ამაზე ხაზის გასმა, მე მგონი რომ რეალური ცხოვრება და რეალური მიმართულება მე რამის გვაშვენებს საითუნა მივიდიოდეთ და სად უნდა რიტორიკა იქნება უბრალოდ და სად იქნება ნამდვილი საქმე. მე მიმაჩნია ჩვენი უნდა ვიყოთ ყველა პრო ქართველები ამ შემთხვევაში, ნავაშენოთ ჩვენი ქვეყანა ძალიან რთულ პირობებში. შენ სოფიოში ახლა ვითარდება, მე ცოტა აი გლობალური პრობლემები დაინტერესებულა, მე მგონი 15 წლი და იმიტომ მე ჩემი ასაკი პოლიტიკაში, აი ეს პოლიტიკაში არავშალო რკოთ დეპუტატად, მაგრამ ერთი 47-ი 50 წელი მე ამ საქმეებით ვინტერესდება. მე ვიცი რომ ძალიან რთული მდგომარეობა სოფიოში ახლა და ჩვენზე ბევრი რამ არის დამოკიდებული, ხო ჩვენ შეიძლება ვიყოთ არამხოლოდ საკუთარი თავის გადამშენი და ჩვენი ტყავის გადამშენი, არა გარკვეულწილად დიდი წვლილი შევიტანოთ იმაში რომ გლობალურად მთელი სამყარო, მთელი სოფიო ის ერთადერთი სამყარო სადაც ჩვენ ვცხოვრობთ, ერთ ჩვენი ზედამიწა იყოს უფრო უსაფრთხო და აი ჩვენთვის ამისთვის ჩვენ პოტენციალიც გვაქვს, გონებას გვაქვს, მე მიმაჩნია რაღაცა ჩვენ ჩავიჭერეთ, იმიტომ არ ჩვენ ასე დღეში და იმიტომ მე მგონი იქიდან გამოვალთ და არამხოლოდ გამოვალთ რომ საკუთარ თავს უშველი და აი საკუთარ, არამედ თლიანად გლობალურად ძალიან მნიშვნელოვანი გავხდები. ექნება ეს დიდი როლი საქართველოს, იმიტომ აუცილებელი ექნება, იმიტომ ჩვენ ისეთ რეგიონში ვართ, ჩვენ ახლა შეგვიძლია ვიყო ძალიან მნიშვნელოვანი, ჩვენ რა ყოფილიყავით ასე ჩართული სხვის პროექტებში და ჩვენი პროექტი განვიხორციელებინა. ეს არის ის, რომ სხვა გავლენას ჩვენ უარყოფთ ან არ არსებობს და ყოველთვის იქნება ვიღაცა ქვეყნების დიდი ქვეყნების გავლენა პატარა ქვეყანაზე, მაგრამ პატარა ქვეყანა ასე აქვს დიდი როლი. შვეიცარია ძალიან დიდი როლი ითამაშა მეორე მსოფლიო ომის დროს, თუმცა არ იყო ჩართული არაფერი. პოზიტიური და ნეგატიური. ოღონდ ნეგატიურიც, ნეო ნეგატიურიც, რა თქმა უნდა, უბრალოდ არსებობს ყოველთვის სივრცე, სადაც შენ შეგიძლია შენი სიტყვა თქვა. აი კონკრეტულად რა იმართულებაზე ფიქრობ, როდესაც თქვა საქართველოს ეს საერთაშორისო სტატუსზე საუბრობთ? აი მე რა როლი უნდა შეასრულოს საქართველოს ჯეოპრეს ყოველშა საკუთარი თავში უნდა დაალაგდეს, რომ აქედან არ იყოს ისეთი მომენტი, რომ დღეს მე ციფრებს რაღაც წავაწერო, ერთია 160,000 ადამიანი ფსირდება,
ყოველწლიურად მოსახლება საქართველოს, ანუ აქედან გარბის ადამიანი, აქედან ადამიანი განა უნდა გარბოდეს, უნდა შემორბოდეს ჩვენი გაქცეული. იმიტომ ჩვენთან 20% არის წასული და ეს 20% არ არიან ბებრები და ბავშვები, ეს არის, ესე იგი ეს არის ნახევარი მოსახლეობის, შრომისმენელი მოსახლეობა ჩვენ დავკარგეთ ნახევრად, ჩვენ ვართ ცილს გამოსული ქვეყანა. ჩვენ უნდა ყველაფერი ჯერ გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს ხალხი და უნდა დაბრუნება, აი გუშინზე სულ 3 დღის წინ ჩემი მეგობარი ამერიკიდან ლოს-ანჯელესიდან ლამის ტიროდა. ура ოღონდ რამე გააკეთეთ რომ მე მქონდეს საშუალება დავბრუნდე და ვიმუშაო აი ტიროდა როგორ გითხრათ ახლა ეგ ისეთ როგორ იყო ჩემთვის აი შეიძლება კიდე ერთი ბიძგი იყო რომელმაც გადაწყვიტა ეს ჩემი აი ესეთი გადა იმიტომ ჩემზე იყო დაწყვიტა მართლაც ასე არის საქმე ვიღაცა დამაზალებდა ამ საქმეს არა დაძლებს მე ძალიან თავისუფალი ადამიანი ბევრ ამეში და ყველამის ის ზედმიწევნი თავისუფალი ვარ ზოგჯერ და ეს ჩემი თავისუფალი არჩევანია და მე მაშინო საქართველოს აქვს ყველა საშუალება გამოვიდეს კიდევაც ამ ჩიხიდან რომელიც ახლა ნამდვილად ჩავარდა ზოგიერთს გონია რომ რაღაც გზა თუ აშენდა ეს ჩიხიდან არ ჩვენ ჩიხში ვართ სერიოზულად იმიტომ ერთი პარამეტრი რომ აგიღოთ ხალხის აქედან გადინება უკვე საკმარის რომ არ ვილაპარაკოთ არაფერზე არც იუსტიციის სახლებზე არც არაფერზე ეს არის მთავარი კრიტერიუმი აქედან ხალხი გარბის და არ მოდის აი ხალხის აქეთ მოვიდა მე ჩვენ გლობალურად შეგვიძლია ვითამაშოთ ძალიან მასტაბილიზებული ფუნქცია აი ამ რეგიონში რომელიც წინააღმდეგობივით არის სავსე და ჩვენ რომ ისტორიულად ვიყავით კავკასიის ცენტრი ვიყავით ისტორიულად და ერთხელ შეგვიძლია ჩვენ დავიბრუნოთ ახლა ჩვენ არ აქვს ეს ჩვენ დაკარგული გვაქვს ის რაც მართლა გქონდა და ამას ჩვენ იგივე სომხურ აზერბაიჯანულ კონფლიქტში იგივე ჩრდილოეთ კავკასიას რაც რავითარება ტრიალებს რატომ უნდა ვიყოთ სხვის ხელში იარაღითო გინდა თუნდაც რუსეთის დესტაბილიზაცია არ ვიცი ჩვენ ჭკუაში ჩვენი პოლიტიკოსებს გონებაში ან ვიღაცა მიუთითებს მაგრამ ეს არის დამანგრეველი ჩვენთვის იმიტომ ჩვენ თუ დავანგრიეთ და რაღაცას ხელი შეუწყეთ ჩრდილოეთ კავკასიის დესტაბილიზაციას ყველაზე მეტად ვინც დაზარალდება დაზარალდებით ჩვენ და ჩვენ უნდა ვიფიქროთ თვალიდო დღეზე და არა დღევანდელ X5-ის შესვლაზე იქ შესტით ასე რომ ვთქვათ ეს არ არის ხო ცუდი ცვლილება. არა, არ არის ცუდი, მაგრამ ამის გამო ქვეყნის დაჩოქება და გაუბედურება და გავერანება არ ხერხს დამიჭერეთ. ბატონო, 55 ნომერი პრინციპში არ არის ხო გარანტირებული პარლამენტში მოხვედრა გარკვეულწილად. თუმცა ეგ წინ რაღაც ისინი არიან მაჟორიტარები, რომლებიც ნუ იმედი. სანამ 55 გაირკვევოდა რა. მე როცა უთხარი ჩემ მეგობრებს, მე მითხრა, რომ 199 ხარო? იმიტომ 200 გაიგეს რა. მე უთხარი 199 ჯობს. სულ არ მაგ დანდარდებს ეგ საქმე. მე ვიცი რომ ჩემი მანდ ყოფნა გარკვეულწილად აძლევს უამრავ ადამიანს იმის შეგზნებას მე რაღაც პატარა ავტორიტეტი გამაშინდა ავტორიტეტს პირდაპირ ვდებ ამ სასწორზე არა სხვა რაღაცა უნდა მეკითხა ჩვენ ავტორიტეტზე არა შეხედვით პარლამენტში რომელ კომიტეტებში წარმოგიდგენია თუ საერთაშორისო ურთიერთობათა კომიტეტში რომ აპირებთ ეგ მიხვდია ხო ნუ შეიძლება კულტურაც გავყოთ ერთად კულტურა თქვენი არასოდეს ესე არ გვიდოს საუბრია ამაზე თქვენი პოლიტიკური მწამსი რა არის აი ყველაზე ბანალური დაყოფა რო ავიღოთ თქვა მემარჯვენე ხართ მემარცხენე ხართ ის ეხლა ყარეულია სამყაროში და ის ეხლა ამაზე ლაპარაკობს ეს არის სასაცილო და ეს მემარჯვენე არცევს არც მემარცხენე არცევს ეხლა უკვე არის ეს აირია ყველაფერი მემარჯვენე მთელი მემარცხენე ტრენდი იყო საუკუნის დასაწყისში დასულ საუკუნეს გულისხმობ მე მაშინ მემარცხენე მიიყვა პრაქტიკულად ყველა იმიტომ ეს მიაჩნდათ ერთადერთი ეხლაც არ არის დავიწყებული ეს მომენტი იმიტომ სულ მემარჯვენეობა და მისი უკიდურესი ფორმა აი ლიბერტანიელობა ხო იცით რა საითკენ მიყვარს და მიდის ქვეყანა იმ დროის მაშინ ხო რა თქმა უნდა არც ის არც ეს რა თქმა უნდა უფრო ცენტრისტული ამგაგები ცენტრისტული საერთოდ მეჩნე ეს იზმები დიდი ხანია დაკარგა არსებობა უბრალოდ ქვეყნები განირჩევენ ახლა შვედეთი რით განსხვავდება ამერიკით ამ თვალსაზრისით ორი კაპიტალისტური ქვეყანა შვედეთში უბრალოდ 40% მიდის ბეგარა და იმიტომ ადამიანი დაცულია მეტად იქიდე 10% ამერიკაში ეს არის ძირითადი განსხვავება აი აი ეს არის საზომი რა ხო რომელს უჭერთ აი შვედური მოდელი უფრო მე არც ის არც ეს შვედური მოდელი ადამიანს აჩუნგებს და ის აკნინდებს და აკეთებს იმას ან ესე იგი სუ ენერგიულად ძალიან სუსტი ამიტომ დამოკიდებულია სახელმწიფოზე და ფიქრობს სახელმწიფო მას უშველის იქიდე სხვა ველური რაღაცები ტრიალებს რომ შენ საერთოდ მიტოვებული ხარ არ მგონი 10% ცუდია 10%-ად შეიძლება ადამიანს შეუწყო ხელი ისე რომ თუ სულ არ ჩაიჯიბებს სახელმწიფო ჯიბეში 10% ბეგარად საკმარისი ადამიანმა იცხოვროს და კიდე მიიღოს რაღაც საჭირო ამიტომ ეს 10% მიდის პოლიციაზე ჯარზე რაღაც გასაგებია საით დაწილდება ეს ფული საერთოდ განაწილდეს ნუ მე მგონი შეიძლება 15% არ ვიცი ეგ ზუსტად ვერავინ ამბობს რომ სხვადასხვა ქვეყნებს სხვადასხვა მისია ეხლა ამერიკა თქვა აი ხარჯავს უამრავ ფულს შეარაღებას და რაღაცა და 200 ბაზა აქვს თელ სოფლიოში. რა თქმა უნდა საქართველოს ხარ უნდა იყოს ამდონე, იმიტომ ჩვენი ბიუჯეტი არ იქნება შემადგენელი ნაწილი, სამხედრო ისეთი ნაწილი არ იქნება მას რომ იქ წავიდეს ამდენი ფული. ჩვენ უნდა წავიდეთ ჯამთელობაზე, უნდა წავიდეს ეს ფული. მე მივაჩნია ძალიან სერიოზულად წავიდეს განათლებაზე, ნუ განათლება ძალიან ცუდ გომარებაში, მე ხარ ცუ განათლებაზე ვსაუბრობ და ხანდერთ მინისტრი შევცვლით, ხან მეორეთ, მაგრამ განათლება არის ჩვენთან
უკიდურესად დაბალ დონეზე. მე ყველანაირი განათლების სისტემა მინახავს, მაგრამ ეხლადელი განათლება რაც ეხლა არის, მე სულ ახალგაზრდა ვარ საქმე და სტუდენტები ყავს ვასწავლი ფოტოგრაფიას და ისინი მოდიან სკოლიდან, ინსტიტუტებიდან, ნუ ეკითხები და ვგებულობ რა იციან და რა არ იციან, ნუ ეგ არის რაღაც წარმოუდგენელი რაღაცეებია და ნუ ეს მათი ბრალიც არის და მათი ბრალიც არ არის, არა? ზოგადად არის სისტემა შესაძლებელი. მეორე რამე გასაკეთებელი და მე მგონი დავიკაპიწოთ ხელები ეს რა ყველაფერი და ვიმუშაოთ ამ საკითხზე და არა მგონი რომ უნდა ვიყოთ ასე იმ ფიქრში რომ ჩვენ არაფერი არ შეგვიძლია, ჩვენ ვარ სუსტი ქვეყანა და ჩვენ ყველა გაბურთებს არაფერი, სულ არ მგონი რომ ასე. აფსერ შემთხვევაში, იმიტომ ჩვენ იგივე გეოპოლიტიკური ცენტრი რომელიც ჩვენ გვაქვს, ის წიაღისეული, თუმდაც ის წყალი რომელიც ჩვენ გვაქვს, არა, არ არის აუცილებელი მაინც ნავთობზე იჯდა და რაღაც. ვინც ის ნავთობზე არც ის არის გალაღებული ქვეყანა და მგონი იქაც ზოგიერთი არის. Ну, ცოტა მეტი შემოსავალი აქვს, მაგრამ გასაგებია, ნუ ავიღოთ აი გვერდის ქვეყანა, შორს არ დავასახელებთ ახლა ამ ქვეყნებს, ისინი საერთოდ არ თავისუფლების ხარისხით არიან ან უკეთესი არც არაფერი. მე ერთი რაღაცა მინდა კითხოთ, სოციალურ ქსელებში როდესაც მიდის განხილვა პროგრამების და ასე შემდეგ, ძალიან შილად ხდება, ზირთად ახალგაზრდები პოსტავენ, როგორც ახლა ამასობენ, რომ სიტყვა მოიგონეს ხო. ხო, არც ერთ პროგრამაში პრაქტიკულად არ არის საუბარი, აი ეს გამოკვეთილად და ზირთადად ინდივიდუალურ თავისუფლებაზე ადამიანის, რომ ეს უნდა იყოს რაღაც პრიმატი სახელმწიფოში. თქვენ როგორც თავისუფალი ადამიანი, აი საერთოდ თავისუფალი ადამიანი, რა თქმა უნდა, დიდი ხანია გაიქცეოდა ნებისმიერ სახელმწიფოდან. იმიტომ სამწუხაროდ ჩვენ ვართ ეპოქაში შესული, როცა ქვეყნები მიდიან ტოტალიტარიზმისკენ. ჩემი ეს აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ქვეყანას არ გადავხედავ, ან ისეთ დაჩუნებული ქვეყანა, სადაც უკვე ადამიანს თავისუფლება არც უნდა, ანუ იმდენად არის, ესე იგი, იმდენად მიათრეს მას სახელმწიფო, რომ სულ არ ჭირდება თავისუფლება, აი ეს სუსტიც არის, არც აქვს ეს სურვილი, ან და პირდაპირ ნახავს ზემოდან. აი რაღაც ასეთი საშუალო ჩვენ უნდა მოვზედოთ. აქ ინდივიდუალური თავისუფლება უნდა იყოს ბალანსში და ჰარმონიაში, რა თქმა უნდა, ქვეყნის ინტერესებთან. არა სახელმწიფოს და არა მითუმეტეს იმ ფენეს, რაც შემთხვევით რადომღაც მოექცა ზემოდ და რადომღაც ამას უნდა შეეწიროს ყველაფერი ამ ქვეყნას. არაფერს მე საერთოდ. ხო, ჩვენ ლაპარაკობთ სახელმწიფო რომ მნიშვნელოვანია თუ ადამიანი. არა, იცით, ჩვენ უნდა ვთქვა, სამ ყველაზე მნიშვნელოვანია ქვეყანა, რომელშიც ცხოვრობს თავისუფალი ადამიანი და იმათ ის სახელმწიფო შეიძლება იყოს ან ასეთიც იყოს, შეიძლება ისეთიც იყოს, რომ სახელმწიფოს უნდა მოერგოს ქვეყნის ინტერესებს, ქვეყნის და კერძო ადამიანის ინტერესებს. ჩვენ შეიძლება სულ სხვა, შეიძლება მართლა ჩვენ ის გვინა მეფის ინსტიტუტი, არ ვიცი, რაც ერს მიიყვას ბედნიერებისკენ, რაც ადამიანს შეუწყობს ხელს, რომ ისწოს თავისუფალი ბედნიერი, როგორც ჩვენ სულ ამბობთ, რომ იქით იმ დროისკენ ახარო იურა ზოგჯერ მე იმ დროისკენ ვარ, სადაც ადამიანი ქნიდა, ლამაზი იყო, კეთილი იყო და ეს იყო კარგი და ეხლა თუ ჩვენი სტრუქტურა მაშინ იყო საბჭოთა ხელი რესპუბლიკა, ერთ-ერთი რესპუბლიკა, ეხლა იყო რაღაც სახელმწიფოების ფორმა, შეიძლება ცუდი, უკეთესია რა თქმა უნდა, უფრო მაღალი ფორმა დამოუკიდებლობა, მაგრამ როცა შენ დამოუკიდებელი ქვეყანა ხდები, შენ არ უნდა მოისპოს აზირკველი საერთო ცხოვრების, თუ შენ ბიოლოგიურ არსებობას წყვეტს, მაშინ შენ არ გინდა არც უკვე დამოუკიდებელი, არც არაფერი გინდა, იმიტომ შენი მთავარი დინამიკა არის, რომ შენ იერი განვითარდეს, მას ჰქონდეს ენერგია, რომ წინ უყუროს მომავალში, უყუროს იმედით და რაღაცა. თუ ეს ისპობა, იმიტომ რომ შეხარ დამოუკიდებელი და დროშა ამთავარი, თუ ადამიანი გამაგებინეთ, არა? როგორ თქვა ქრისტემ? შაბათიად ადამიანს თუ ადამიანია შაბათისთვის, არა? უნდა განსხვავდეთ ეს რაღაცები და ჩვენი მთავარი პრიორიტეტი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ადამიანი და უნდა იყოს ზოგადად ქვეყანა, როგორც სულიერი სივრცე. და სახელმწიფო არის ზედნაშენი და უფრო დიდი ზედნაშენია მე ჩვენ, ვიც ვიქნები თქვა, ვის მოიქცევით ან ვარ, ან ეხლა არიან, არა? ისინი ვერ ასწრებენ, ისინი არ არიან მთავრები. და ნუ ლაპარაკობ ყოველთვის ქვეყნის სახელით. ქვეყანა სულ სხვა ცნება. აბსოლუტურად სხვა ცნება, აბსოლუტ სხვა ცნება სახელმწიფო და აბსოლუტ სხვა ცნება კიდე ეს ზეცართავი, რომელიც რატომღაც ჩათვლის, რომ მე ვარ თავი. ძალიან დიდი მადლობა, ეს იური მეჩითოვი, გაიცანით პოლიტიკოს იური მეჩითოვი. ფოტოგრაფიის არ შეუძლია. პარლამენტის კანდიდატის. იმედია, რომ ფოტოგრაფიას მაინც თავს არ დაანებებთ მართლა და გააგრძელებთ ამასაც, იმიტომ რომ არ არის პოლიტიკა, ფოტო უფრო ლამაზია ვიდრე პოლიტიკა. დაცემ ის შემდეგ ნაწილში სახელმწიფო დაზღვევის პროგრამაზე ვისაუბრებთ. მატრიცი სტუმარი იქნება ლევან ალაფიშვილი, იურისტი, სადაზღვევო საქმის სპეციალისტი. პირველი სექტემბრიდან დაიწყო ახალი სადაზღვევო პროგრამა, როგორც ცნობილია, და უკვე გარკვეული სირთულეები შეექმნა, კერძოდ საუბარია, როგორც წესი, მცირე წლოვანი ასაკის ბავშვების დაზღვევასთან დაკავშირებით პრობლემებზე. რეკლამის შემდეგ. პირველი სექტემბრიდან საქართველოში ახალი სახელმწიფო სადაზღვევო პროგრამა ამოქმედა, რომლის ფარგლებში დაზღვევა დაახლოებით 2 მილიონ ნახევარ ადამიანმა უნდა მიიღოს. მათ შორის არიან
მცირეწლოვანი ბავშვები, ანუ როგორც ხლამო, როგორც ამოვი 0-დან 6 წლამდე, ანუ რეალურად 6 წლამდე ბავშვები. ამასთან დაკავშირებით უკვე გარკვეული პრობლემები წარმოიქმნა, რადგან სადაზღვეო პაკეტი, რომელიც 15 ლარს შეადგენს, რეალურად პოლიკლინიკების დონეზე ლარი და 20-ის ფარგლებში მერყეობს. ლარი და 20 კი თავისთავად ხდება არასერიოზული თანხა იმისთვის, რომ ბავშვები დაასწრიოს. სადაზღვეო სისტემის პრობლემებზე და პრობლემებზე, რომლებიც ჯერ კიდევ წინ გველოდება. მატრიცაში ლევან ალაფიშვილი, იურისტი, სადაზღვეო საქმის სპეციალისტი. სამშვიდობისა ლევან, მადლობა მოსვლისთვის. ძალიან რთულია სადაზღვეო სისტემის კრიტიკა ზოგადად. იმიტომ რომ თავი ადვილიც არის. ხო, მაგრამ თავრობამ ისე წარმოაჩინა, რომ ამითი ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა ისარგებლებს დაზღვევით, გაუმჯობესებს თქვა ჯანმრთელობის დაცვის ხარეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ძალიან მომხიბლავი იდეა, რომ მარტივად და იაფად დაგაზღვიო სახელმწიფომ და შენ მიიღო ყოველგვარი სამედიცინო დახმარება. თუმცა რეალურად პრობლემებია და რეალურად ეს სისტემა არ მუშაობს ისე, როგორც უნდა მუშაობდეს. და პირველ რიგში ეს ძალიან დიდი პასუხისგებლობაა. პასუხისგებლობა ჯერ ამ სისტემით, თუ სისტემას დავაფერეთ, მოსახლეობის ჯანდაცვაზე ზრუნვა მხედველობაში მაქვს გასული პერიოდები, როდესაც არსებობდა პრაქტიკულად ანალოგიური პროგრამები, ოღონ სხვა კატეგორიის მოქალაქეებს. მე მითუმეტეს გაზრდა ისე, რომ სისტემა იგივე დატოვა, ეს უფრო სარისკოა. რა მაქვს მხედველობაში? პირველი ალბათ შესწავლისთვის მნიშვნელოვანია, ვიცოდეთ ყველა ერთად. რაც ყველაზე ძალიან მაღელებს მე, როგორც ერთ-ერთ რიგით მოქალაქეს. ის პროგრამა, რომელიც ახლა დაიწყო, ჩვენი საბიუჯეტო კანონმდებლობის შესაბამისად რეალურად არის მხოლოდ 4 თვიანი. დე. იმიტომ რომ ბიუჯეტი ერთ წელზე მტკიცდება ჩვენთან ჯერჯერობით. ანუ 2012 წელს უნდა დასრულდეს კიდევაც. უნემრევია. ანუ ამ 4 თვის განმავლობაში დიდი საფრთხეები, სისტემური საფრთხეები არ მგონია ისე, რომ მოქალაქე ძალიან დაზარალდეს, მაგრამ შემდგომ რავშვები, აი ეს რჩება საფრთხეთ. მითუმეტეს იმის გათვალისწინებთ, რომ ბიუჯეტი უნდა მიიღოს საკანონმდებლო ორგანომ, რომელიც არჩევნებით სულ ახლა ხანს გველოდება მოკლე პერიოდში. და მეორე, ეს ახალ პროგრამაზე. რაც შეეხება ძველ პროგრამებს, 2009 წელს, როდესაც სახელმწიფომ ამ სისტემაზე გადასვლა გამოაცხადა, იმავე დადგენილებაში განსაზღვრა, რომ ეს სისტემა, როდესაც მოქალაქე თვითონ არ ირჩევს, ასე ვთქვათ, პროვაიდერს, იმოქმედებს 2013 წლის აპრილამდე. მე მაქვს ძალიან მარტივი კითხვა და წუხილი, ასე ვთქვათ. 2013 წლის შემდგომ ეს 2.500.000 ჯამურად ყველა პროგრამიდან ადამიანი როგორ იქნება უზრუნველყოფილი ჯანდაცვით? იმ პირობებში, როდესაც სისტემურად ჯერჯერობით ახალი არავის არაფერი არ უთქვამს. მე ყოველ შემთხვევაში არ მომისმენია. იგივე არ მომისმენია თუნდაც ის ასე ვთქვათ გადაწყვეტილებები, რომლებიც ასე ვთქვათ შეეხებოდა კონტროლის პალატის რეკომენდაციებს, რომელიც წელიწადზე მეტია კონტროლის პალატამ გაუგზავნა რეკომენდაციები ჯანდაცვის ამისო სწორედ ამ პროგრამებთან დაკავშირებით. მე ჯერ არ მსმენია, გაკეთდა რამე თუ არ გაკეთდა. თუმცა ეს თეორია, რაც ვთქვათ, რიგით ადამიანს ნაკლებად აინტერესებს, ხო ეს რაღაც მაღალ ეშელონებში მისაღები გადაწყვეტილებები. რა თქმა უნდა. მე პირადად მაინტერესებს, რომ ჩემი დაზღვევის პოლისმა მომს ეს საშუალება, რომ იმკურნალო, ხო? ეს არის ჩემი იმკურნალო ეფექტიანად, რა თქმა უნდა, ნაკლებიდან. რამდენად უზრუნველყოფს ეს, აი თუნდაც გასული წლების გამოცდილება რამდენად გვაჩვენა, რომ ეს სისტემა ქმედით უნარიანია. საქმე იმაში, რომ შესაძლოა სისტემურობაზე ვსაუბრობ, ანუ რა შეიქმნა ახალი, თქო, შესაძლოა ვახსენე, სწორედ ამას გულისხმობთ. ისეთ რა. თუკი სახელმწიფო ზრუნვის საგანია არა მთლიანად სადაზღვეო ბაზრის მოწესრიგება, არამედ ამ ბაზრის ერთი დიდი სეგმენტის, ასე ვთქვათ, საშუალებით მოქალაქეებზე ზრუნვა, ამით საქმე არ გადაწყდება. ერთი პრობლემა შეიძლება გარკვეული პერიოდის განმავლობაში მხედველობაში ჯანდაცვა მოწესრიგდეს, მაგრამ დაზღვევა დარგი ამით რეალურად კატასტროფის წინაშე დადგება, იმიტომ რომ დაზღვევის არსი არის რა? მოზიდულ თანხებს, ასე ვთქვათ, წარმართავს მომგებიან პროექტებში სადაზღვეო კომპანია, ხო? კი ბატონო. თუკი ამის საშუალება არ მიეცა სადაზღვეო კომპანიას, ბუნებრივია, მხოლოდ ადმინისტრატორი ამ შემთხვევაში შეიძლება ნებისმიერი კომპანია იყოს. ბაზარი ამ შემთხვევაში გნებავთ ნებაყოფლობით დაზღვევა, გნებავთ ქონების დაზღვევა თუ სხვა. დადგება ძალიან დიდი რისკი შეიძლება. თუკი არ შეცვალა პოლიტიკა, თუკი პროგრამის დიზაინი წარიმართა ისე, რომ ეს არის მხოლოდ ჯანდაცვის პროგრამა. კი ბატონო, კარგი შეიძლება იყოს, მაგრამ უმთავრესი ამის ზემოთ უნდა იყოს
დაზღვევის სისტემის მართვა, ახალი სისტემის მოწესრიგება და ამაში ერთ-ერთი სფერო ამის მეშვეობით თუ გამართება სისტემა, რა თქმა უნდა, დაზღვევაც გამართულად იმუშავებს და ასე ვთქვათ, კონების დაზღვევაც მაგალითად. ესე არ გამო, უბრალოდ საილუსტრაციოდ რომ სისტემურად ასე ვთქვათ, ხარვეზები ჯერ კიდევ რჩება მარტივი ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებები გამოდგება. Tuki umcaya biz programa zeyim çalıyor. Tuhuret aç xratel çalış bol dosaris. Mi gebulim tuhuret biz adgenile ba. Orit eliye gasul maksimum. Orit elde çotamet. Otuda tuhuret et çalıyor ba. Tuhuret biz adgenile ba şasul. Tuhuret şehir tuhuret çalıyor ba şehir. İm tuhuret biz adgenile ba. Joros metromet eş. Yıxat ama uydet axal programa şes. Programa damt kitta mayısist tuhuret. İyulisist tuhuret. Dayıtsko programa biz darige ba. ოთხი ცვლილება უკვე შესული იყო და გარდა ამისა ვაუჩერების დარიგების პროცესში შემდგომ 27 ივლისში შევიდა კიდევ ერთი ცვლილება. ეს ასე ვთქვა ძალიან მარტივი ინდიკატორია ჩემთვის რომ გზა ხდება კორექტირება და ეს უკვე ნიშნავს რომ გააზრებული ერთიანი პოლიტიკა არ არის. საბოლოო ჯამში ეს მიგვიყვანს იქამდე რომ თითოეული მოქალაქე დაზარალდება. ანუ შესაძლოა ვსაუბროთ ჯანდაცვის სისტემაზე, ხო? მიერ იგი მოქალაქე მჭირდება არა უბრალოდ ჯანდაცვის დაწესებულებაში მისვლა საავადმყოფოში მის ვარამეთ იქ ხარისხიანი მოსახურება მჭირდება. იქ სტატისტიკას ეჭვს ნუ შევიტანთ ამ შემთხვევაში ოფიციალური სტატისტიკური მონაცემები ავიღოთ. 2010 წლისთვის უკანასკნელი 8 წლის განმავლობაში საწოლების რაოდენობა მესამედითაა შემცირებული 34%. თერაპევტების რაოდენობა მაგალითად შემცირებულია 45%. საშუალო სამედიცინო პერსონალის რიცხოვნობა შემცირებულია 12%. ეხლა ნახოთ ზრდა. А 2010 წლის მონაცემებში 51%-ით გაიზარდა მიმართვიანობა ამბულატორიებში, ანუ პირველად ჯანდაცვის ობიექტებში, ხოლო საავადმყოფოებში 103%-ით. ეხლა კიდევ უფრო გაიზარდება. ანუ ამ რესურსით, ამ მიზანს მივაღწევთ. ეს მარტივი კითხვა, ზუსტად პოლიტიკის შემუშავების დროს უნდა იქნეს დასმული. და უმთავრესი ისეთ როგორ შევაფასოთ, როგორ გავზომოთ წარმატება ამა თუ იმ პროგრამის? კი ბატონო. ხო, სახელმწიფომ თქვა, კი ბატონო, ეს არის პროგრამა. მაგრამ პროგრამა მხოლოდ ფურცელი არ არის და ბიუჯეტის ნაწილი. მოხლი. როგორ დროში გაწერილი, ასე ვთქვათ, ეს ინდიკატორების სისტემა მოგოს. თავშოთ ერთი წლის თავზე, ან ერთი თვის თავზე ესა და ეს დაწესებულება მოემსახურება X პაციენტს ამა და ამ სტანდარტების შესაბამისად. ეს სტატისტიკა. ეხლა რა შეიძლება ხარისხს, ეცით, და კავშირს სადაზღვეო სფეროსი სხვა პრიორიტეტულ დარგებთან, რომელიც საჯაროდაა დეკლარირებული, იგი თუნდაც ტურიზმთან, ხო? არც ერთი უცხოური სადაზღვეო კომპანია თავის კლიენტს იქ იმ სახელმწიფოში და უშთა ამერიკელს არ აზღვევს მისი მგზავრობის პერიოდში საქართველოს ყოფნისას. რას ნიშნავს? იმიტომ რომ არ აქვს ნდობა არც სადაზღვეო სისტემის და არც სამედიცინო დაწესებულებების მიმართ. რატომ? იმიტომ რომ საქართველოში არ არსებობს ჯერჯერობით შესაფერისი სტანდარტებით ფუნქციონირებადი ესაკის. ხოლო ტექნიკური აღჭურვა, იგივე ახალი ჰოსპიტალი თუ სხვა, არ არის საკმარისი. ის არის GMP, ასე თუ შესაბამისი პროცედურები, გაიდლაინები თუ სხვა თუ სხვა. ერთი კიდევ, ასე თქვათ, არასისტემურობის მაგალითი და შემდგომ ამისა, ასე თქვათ, თავს აღარში განს პოლიტიკურ საკითხებს მსჯელობით. უყურეთ კონტროლის პალატამ შეხოთაჩოთ თუ გახსოვთ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი პრობლემურად მიჩნია ტარიფები, ხო? ნუ ასე ვთქვათ, დღეს დეკლარირებული და კარგია თუ კი შემცირდა 15 ლარი მაგალითად რომ გვიგზავნეთ, მაგრამ გადავხედოთ ახლა რამდენად რეალურად არის ეს 15 ლარი რაღაც რეალურ მონაცემებში დაყრდნობილი. თითოეული სამედიცინო დაწესებულება მინისტრის ბრძანებით, კანონით ვალდებულია იქონიოს პროტოკოლები. მაგრამ ამ პროტოკოლებს ასე თქვათ ამტკიცებს პირველად ამტკიცება ჯანდაცვის სამინისტრო. ეხლა თითოეულ ასე თქვათ ტელემაყურებელს შეუძლია შევიდეს ჯანდაცვის სამინისტროს ვებგვერდზე და ნახავს რომ ჯანდაცვის სამინისტროს ეხლა გამოცხადებული აქვს კონკურსი გაიდლაინების შემუშავებაზე, საგრანტო კონკურსი და საბოლოოდ ამ გაიდლაინებს სახელმძღვანელოებს ეგრეთ წოდებულს პროტოკოლებს დამტკიცებს 15 დეკემბერს. ანუ ეს ყველა სადაზღვეო პროგრამა დამთავრებული რო იქნება რომელ ტარიფებზე და აქვე უნდა აღნიშნოთ რომ პროტოკოლების გულისხმობს ასე ვთქვათ პროცედურებს როგორ აწარმოო მკურნალობა და ამავე დროს საჭირო რესურსებს მათ შორის ფულადსაც. ტარიფი აქედანიან გარიშება. ანუ უკვე დაიწყო პროგრამა და წლის ბოლოს თუ იქნა მაგ შემთხვევაში რომელ გორნიურულ ტარიფებზე შეიძლება იყოს საუბარი. ეს საბოლოო ჯამში ნდობა თუ დაკარგა მომხმარებელმა სადაზღვეო სისტემის ან სამედიცინო სისტემის მიმართ ეს ძალიან გრძელვადიან პერსპექტივაში ცუდ შედეგებამ მიგვიყვანს. ძალიან დიდი მადლობა ლევონ, მინდა მაინც კითხო დეტალურად ჩაგეკითხო თუმცა მართლა ლარი და 20-ია საუბარი.
ხუბარი ეს რიცხვი ეს რიცხვი გვაქვს ერთად მე არ წარმოვიდგენია ხო კითხულობდი დღეს გაზეთში რომ ერთ-ერთ პოლიკლინიკას მთელი სადაზღვევო სისტემიდან შეხვდება დაახლოებით 1700 ლარი მაშინ როდესაც ნუ მათი პაციენტები კონტინგენტი რადგან ამდენი იყო ხო კონტინგენტზე გაანგარიშებით მაგრამ ნუ თუ თქვა ლარი და 20 არის ლაპარაკი აქ დაახლოებით ეს კი 1200-1300 ადამიანზე ლაპარაკი წარმოუდგენელია რომ 1200 ადამიანს მოემსახურონ 1900 ლარად მე ძალიან ბევრი კითხვა ადას როდესაც მე ერთ-ერთ ინტერვიუში აღნიშნავდი რომ მეტი გამჭვირვალეა მხოლოდ წაადგენდა ამ სისტემას ასე ვთქვა შემთხვევით არ ვამბობდი ამას დღეს ყველას გვიწევს მარჩელობა. იგივე, როდესაც ჟურნალისტი ასე თქო სწავლობდა ამ საკითხს, ხომ? მან ასე თქო ინკოგნიტო რესპონდენტისგან მოიპოვა პირველ წყაროს, რა თქმა უნდა, მოიპოვა ეს ინფორმაცია. არ გამოურიცხავს ესეთი სხვაგანაც იყოს. უბრალოდ ძალიან მაღალია ამის ალბათობა და რატო? აი ახლა დაწყებული პროგრამის ბენეფიციარები თვითონ სახელმწიფო წარმოებს ყველაზე სარისკო კატეგორია. ანუ მანამდე სადაზღვაო ბაზარი ერიდებოდა. როგორც წესი ერიდებოდა, სხვადასხვა სხვადასხვა. და ამ პირობებში არ გამოურიცხავ, როდესაც მე საზოგადოება ასე თქო საჯაროთ არის ყო ეს პროცესი წარმართული, დღეს გვაქვს სიტუაცია, როდესაც სადაზღვაო კომპანია ასე თქო გარკვეული თანხმობით თუ ასე თქო არა აქცენტირებით აქვს არა პირდაპირი ასე თქვა თანხმობით აქვს ნება ქართული რომ მის პროვაიდერებთან ან მისსავე კლინიკებთან სწორედ ამ გვარი ურთიერთობა იქანვეს იცი რა მიუხედავთ იმისა რომ 15 ლარიანია მე აქ ფიქსირებულ თანხას მიუხედავთ იმისა მოემსახურები თუ არ მოემსახურები კონტინგენტს მიიღებ ამ თანხას ყველა თვეში მიუხედავთ ამისა მაგრამ სამაგიეროდ ამ ზარალის კომპენსაციას დაუშვათ მოახდენს ეს სადაზღვეო კომპანიაზე მაქვს საუბარი სხვა სამედიცინო დაწესებულების მიერ გაწეული მომსახურების ხარჯზე რომელიც უფრო მეტად ზარალიანი იყოს ხვდებით ანუ სუბიექტური ასე მართლაც ძალიან ბევრი ადგილია დარჩენილი დაუშვათ ერთი სადაზღვეო კომპანია მასე მოახდენს რისკების გადანაწილებას მეორე სხვანაირად მესამე სხვანაირად დამასობაში ასე ვთქვათ რეგიტი მოქალაქე ასე ვთქვათ არ უარ დარწმუნებული რომ იხეირებს ამ ყველაფერს ძალიან ძიმადობა ლევან ალაფიშვილი იურისტი სადაზღვეო საქმის სპეციალისტი ლისტი იყო ჩვენი სტუმარი მატრიცათან და თან დასასრულს უახლოვდება გადაცემის დასრულებისთანავე ეთერში ავასილ მაღლაფერიძის კონსილიუმი მე ყველამდე გემშვიდობებით მადლობა